დღეს ბევრად უფრო ოპტიმისტურად ვარ, უნდა ვაღიარო, იმიტომ რომ როდესაც ნარკოპოლიტიკაზე საუბრობდი ხოლმე, ეს დაახლოებით მოყოლებული 2005 წლიდან, როცა გავაცნობიერეთ, რომ სასწრაფო ცვლილებები უნდა შედგეს. მოგედი ისეთი პესიმიზმი შემიპყრობდა ხოლმე, იმიტომ რომ ძრა არ იყო ხოლმე, ეს ვცდილობდი, ძრა არ იყო. და უცებ თან ვერ ვიტყვი, რომ ეს ფლად პროფესიულმა თემა მარტო კი არა, აი მე ვიტყვი, რომ ახალგაზრდებმა, რომლებმაც ასე ვთქვა, რაღაცნაირად ესტაფეტა აიღეს. და განსაკუთრებით ბექა ციქარიშვილი, რომ არ ვახსენო ახლა ნარკოპოლიტიკაზე, როცა ლაპარაკობ საქართველოში, არ შემიძლია. ბექას кейზი იყო, რომელსაც დემითოლოგიზება მოახდინა და აჩვენა, რომ ნარკოტიკების მომხმარებელი ახალგაზრდა არ არის მონსტრი. და ის არის ადამიანი, რომელიც არ უნდა გაიწიროს ციხისთვის, იმიტომ რომ ყოველ წელს რაღაც 1600 ადამიანი მიდის ციხეში ამ პრობლემის გამო და სადა ყავს შვილები დასაკარგავი, ხო? რომ მოვიშველიო კლასიკური გამოთქმა. ამიტომ ესე იგი, აი ბექას кейსმა შემობრუნება გააკეთა, მე მახსოვს, რომ აი და იქიდან მოყოლებული დაიწყო ფაქტიურად. და დღეს მაგალითად სოციალურ ქსელებში ჩემი ერთი ძველი და ჩემი ასაკის კოლეგისის დავინახე კომენტარი, რაღაცა გულდაწყვეტი წერდა, რომ აი ახლა ტრენდული გახდაო ეს დეკრიმინალიზაციის მოთხოვნაო და რატო 10 წლის წინათ არ გვედეგით ხარშო და მე მივწერე გვარს არ დავასახელებდა სახელს და არ გიხარია თქო უთხარი რომ ტრენდულია, ტრენდული უნდა იყოს რომ შეიცვალოს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მითები რომლებიც გამეფებულია ამ თუ იმ სინამდვილის სფეროზე ხელს გვიშლის ცვლილებებში და აი ახლა მე ვიფიქრე რომ როგორ გავახალისო ჩემი ლექცია, ხო? და ვიფიქრე რომ ერთი ძალიან კაი კლიპი მომხდა ინტერნეტ სივრცეში და ვიფიქრე რომ ამ კლიპის არჩვენება, როდესაც მითებზე ვლაპარაკობ, მოგძანდით მეგობრებო, არ შეიძლება. ეს არის ვინმე სტივ კუცი, ლონდონელი, ასე ვთქვათ, სატირიკოსია, ილუსტრატორია და ანიმაციას აკეთებს და შემძრა მისმა ანიმაციამ სიმართლე რო თქვა, იმდენი სიმართლე დავინახე მასში და აი ხო უნდა დავაჭირო ალბათ ამ ღილაკს. Yes. ბედნიერება, ხო? ბედნიერება, ყველაფერი გაყიდულია წერია მე. დიდი ფასდაკლება. ნირწამხთარმა კვლავ იპოვა ბედნიერება. საცობი. ყოველ ჯერზე უჯერებს რეკლამას.
გამარჯობა. დაბრძანეთ. სპონსირებული ბედნიერება. ეხა ნარკოტიკებში იპოვა. დიდი ცეხი, სადაც ვიღაცა კაპიტალისტის მუშახელი გახდა. ყველაფერი სცადა. მაგრამ თავის თავში არ ეწებდა. ვაიმე, escape-ს ვაჭერ და არ შვება. აა, მიხდი რა უნდა გავაკეთო. Yes. Mhm. და F5, ხო? Oops. კეთილი მეგობრებო, ნუ რა ვიცი, აი ასე ლაკონურად ხატრულად. კარგახანი არ მინახია მიძზე საერთოდ რაიმე არტ ნაწარმოები. რა დაინახეთ მაინც, აი რო ვთქვათ, ბევრი პლასტი აქვს, იქ ნარკოტიკების ამაოება იყო, იქ სასმელის ამაოება იყო, იქ უკანასკნელი მოდელის გენიალური მანქანის ამაოება. რა დასკვნა გამოიტანეთ? ხო. ხო. მადლობა. და ალბათ აგრეთვე ის, რომ აი მოხმარება, რისი მოხმარებაც არ უნდა იყოს. ბედნიერების მომტანი არ არის. იმიტომ რომ აი ინგლისურად არის აი სიტყვა კონსიუმერიზმი, ხო? Consume to consume, მოხმარება, ხო? კონსიუმერიზმია. და ეს არის მოხმარება და არა შენი ავთენტური, ასე ვთქვათ, თვითრეალიზაცია, ხო? თვითრეალიზაცია სად იყო? ქრონიკულად სხვისი წარმოებული ნივთების მოხმარებაზე იყო ჩვენი წრუწუნა. კეთილი და აი ახლა მინდა გადავიდე ფაქტიურად მითის თემაზე. ეს ბედნიერებაც მითი იყო, რომელიც აი ეს ფართოდ იყო რეკლამირებული აი ამ წრუწუნას ცხოვრებაში. ყველგან იყო, ეფეთებოდა, ხო? ეს ყველა ასე ვთქვათ მითი. ამიტომ მიცე როცა ვლაპარაკო, მინდა დავეყრნო ფრანგ ფილოსოფოს, ძალიან სერიოზული ფრანგი ფილოსოფოსია, როლან ბარტი, რომელიც ამბობდა, რომ მითი ეს არ არის მარტო ანტიკური მითები, რომელსაც გარკვეული შინაარსი აქვს. მითი ეს არის კომუნიკაციის სისტემა. ეს არის გარკვეული, ასე ვთქვათ, მეტაენა, ხო? ენების ენა, ზე ენა, რომელიც გახვევს გარკვეულ მოსაზრებას, ისე ასე ვთქვათ, შეუმჩნევლად, რომ შენ ფაქტობრივად თავის განზრახვას გახვევს, განწყობას გახვევს. აი როგორც ეს ადამიანი, რომელიც სუნს მიყვებოდა, ხო, მიყვებოდა მიც. ისე გახვევს, რომ შენ ეს გონია საქმის ჩვეულებრივი ვითარება. შენ გონია, რომ ეს ისია როგორც არის, როგორც მიცი არის წარმოდგენილი. ანუ ფაქტიურად რას გვაძლევს მითი? გარკვეულ ენობრივი ხერხებით დისკურსს გვიქმნის. დისკურსი ეს არის გარკვეული, ასე ვთქვათ, მიმართულებით დამოკიდებულების შემუშავება, ხო? დამოკიდებულება გარკვეული და რომელიც გვეძლევა ჩვენ იმდენად შეუმჩნეველი ფორმით მითებში, რომ ჩვენ ამას ვიღებთ როგორც ჩვეულებრივ, ყოველდღიურ, ნორმალურ კამათის გარეშე რეალობას, თუ ჩვენ კრიტიკულ აზროვნებას არ შევუფარდებთ მითს. და რამდენადაც ესე იგი კრიტიკულ აზროვნებაზე ვსაუბრობ, ეხლა ჩემი საყვარელი
პერსონაჟი უნდა გაჩვენო თან გმირი, რა ვიცი, რა დავარქვა. ვინ დავარქვა, უფრო სწორედ. ეს ბარტი იყო აქ. მიყვარს ხოლმე ჩვენება ავტორების. და აი ეს ვინმე ხო არ გეცნობათ? ძალიან ხშირად პრეზენტაციებში ხმარობ ხოლმე, შეიძლება რომელიმე ჩემ პრეზენტაციაშიც კი გინახიათ. ვინმე ხო არ გეცნობათ, ვინ შეიძლება იყოს ერთ-ერთ მოედანზე, ასე ვთქვათ, ბერის ფორმაში, ბატონო? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არ არის ასეთი ბოროტი, როგორც ასასინი. ხო, ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, პიროვნება არის, ჯორდანო ბრუნო. ხო. ეხლა რატომ მიყვარს ჯორდანო ბრუნო და რა შუაშია ჯორდანო ბრუნო ნარკოტიკები? ჯორდანო ბრუნო ნარკოტიკები დიდ კავშირში არ არის, მაგრამ ჯორდანო ბრუნო და მითები ძალიან დიდ კავშირშია. ესე იგი, ჯორდანო ბრუნო არის ადამიანი, რომელიც მე-16 საუკუნის მიწურულს, მე მგონი 1600 წელი იყო, კამპო დე ფიორის მოედანზე რომში დაწვეს, ინკვიზიციამ დაწვა. იმიტომ რომ ის თვლობდა, რომ გარკვეული მითოლოგია დაერღვია იმ დროისა. აი თუნდაც ბევრი ბრალი წაუყენა ინკვიზიცია, მაგრამ ერთ-ერთი თქვა თემა იყო ის, რომ ის კოპერნიკის იმას თეორიას იზიარებდა და ფაქტიურად სამყაროს უსასრულობაზე მსჯელობდა, ამბობდა რომ ვარსკვლავები ეს შორეული მზეებია. მოკლედ ეწინააღმდეგებოდა იმ დროს გაბატონებულ მითს, იმ დროს გაბატონებულ დისკურსებს. ეს კაცი ფაქტიურად შეეწირა იმას, რომ მითებს წინ აღუდგა. მაგრამ და ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ შეიძლება ამან გარკვეული პესიმიზმი გაგვიღვიოს, რომ თუ ვიღაცამ გაასწრო თავის ეპოქას, იმიტომ რომ ბევრი რამე, რასაც ის ამბობდა იმ პერიოდში, ეხლა უბრალოდ სამეცნიერო ნორმაა. და ეს გარკვეულ პესიმიზმს აღვივებს, რომ თუ ის, რაც ვთქვათ, გაზიარებული აზრი არის და ამაზე არსებობს საზოგადოებრივი კონსენსუსი, ამიტომ უმრავლესობის მიერ აღიქმება როგორც ნორმა, ჩვეული და შეურყეველი, და თუ ადამიანი ამის წინამდე წავიდა, ესე იგი გამოდის, რომ ის შეიძლება ემსხვერპლოს ამ ამბავს. ეხლა კარგი, თქვათ, ამბავი აქ ის არის, რომ მე-19 საუკუნის ბოლოს, ფაქტიურად ზუსტად 3 საუკუნის მერე, ზუსტად იმ ადგილას, სადაც ჯორდანო ბრუნო დაწვეს, მას აღუმართეს ძეგლი. და ეს ჩემთვის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, აი რომში როცა პირველად ჯორდანო ბრუნოს რამდენჯერმე ვნახავ, მართლა აი გენიალური ქალაქია. სპეციალურად პირველად შემთხვევით ვნახე ჯორდანო ბრუნოს ძეგლი და შემძრა ამან. შემძრა, რომ ეს მოხდა ამ მოედანზე, რომ დაწვეს ეს კაცი ამ მოედანზე და ეხა ძეგლი არის და ხალხი ათვალიერებს. და მე ყოველჯერზე სპეციალურად მივდივარ ხოლმე და ვუყურებ ამ კაცს და ვფიქრობ, რომ აი ხა რო სწონოდა მაშინ, რომ 21 საუკუნეში ხალხი მოვიდა და სპეციალურად მისანახავა და ნახეთ რამდენი ადამიანი არის ამ მოედანზე. ანუ, რითი თქმა მინდა, მითების, ასე ვთქვათ, ტრანსფორმაცია ხდება, გადალახვა ხდება და ალბათ უნდა გვეყოს გამბედაობა და კრიტიკული აზროვნება ამისთვის და აი სწორედ ამიტომ დღეს ვსაუბრობ მე მითებზე, რომელიც არსებობს ნარკოპოლიტიკაში. ესე ნაწილი პირველი მითები ნარკოპოლიტიკაში, მეორე იქნება ნარკოპოლიტიკა მითებში. ეხლა მაინტერესებს, ხშირად გაგიგონიათ თუ არა, აი ეს ჩემთვის ყადაღებული კლიშე არის: ნარკომანია ავადმყოფობაა, დაავადებაა თუ კრიმინალია? არა, მაგას არ გეკითხებით, ნახეთ, მეტადონიდან გეკითხებით. თუ გაგიგონიათ ასე დასმული შეკითხვა ტელეეკრანებიდან, რა ვიცი, სკოლებში, დისკუსიებში, დებატებში, რომ ნარკომანია დაავადებაა თუ დანაშაულია? აი ეს ფრაზა. ხო, ყველას გაგვიგონია თუ რამდენიმეს თქვენ თაგას, აბა ავწიოთ ხელები, აი ვისაც გაგვიგონია. ყველას გაგვიგონია, ხო. ყველას გაგვიგონია. ანუ ეს ის დიხოტომია, რომელიც ფაქტიურად მითია რამდენადაც აზროვნების შეცდომა არის. იმიტომ რომ ის ამბობს, რომ ან დავადება, ან დანაშაულია და ფაქტიურად თუ შევხედავთ საერთაშორისო გადასახედიდან, საერთაშორისო დაავადების კლასიფიკაციებში ორი კლასიფიკაცია არსებობს საერთაშორისო: ერთს
DSM ქვია, აღარ დავიწყებ გაშვებას, მეორეს ICD. ორივეში ეს სინდრომი აღწერილია და ნამდვილად დავადებაა. ეხლა საქართველოს კანონმდებლობას რო გადავხედოთ, თუ თქვათ არ ვაღიარებთ საერთაშორისო კლასიფიკაციებს, ისე ვაღიარებთ ICD-ს, ხო? საქართველოს კანონმდებლობაში 2002 წელს შევიდა, ასე ვთქვათ, ჩარჩო კანონი გამოვიდა, რომელიც არეგულირებდა ნარკოტიკებთან დაკავშირებულ ყველა საკითხს. ეხლა მეტი კანონი გვაქვს ნარკოტიკებზე. მაშინ ერთადერთი იყო და უკვე იმ კანონში 2002 წელს დაფიქსირდა, რომ ეს არის დაბადება. ამიტომ ხელახლა აი ამის გადახედვა და თქვათ ამ საკითხის ამოწევა ნიშნავს, რომ ქართულ კანონმდებლობას არიცნობ, საკითხს არიცნობ, საერთაშორისო ასე ვთქვათ მიდგომებს არიცნობ. ამიტომ სულ ვებზვი ხოლმე აი ამ დისკურს. მაგრამ ამასთან ერთად თუ ადამიანი ასე აყენებს საკითხს, ალბათ უნდა კონდეს კიდე არგუმენტი, რომ შევეკამათოთ. აი მაგალითად, ერთ-ერთი არგუმენტი ჩემთვის ის არის, რომ შეიძლება თუ არა, რომ ნარკოტიკების მოხმარება ჩაიდინოს კრიმინალური საქციელი. მადლობა, ყველამ შეიძლება ჩაიდინოს. პარლამენტის წერმა შეიძლება ჩაიდინოს. შეიძლება ჩაიდინოს. ილია უნის თანამშრომლობა შეიძლება ჩაიდინოს. შეიძლება ჩაიდინოს. არა, არა. ხო, ანუ რისი თქმა მინდა, რასაკვირველია, ნარკოტიკების მოხმარება შეიძლება ჩაიდინოს დანაშაული. მაგრამ თვითონ ნარკომანია, როგორც დაავადება, წამალდამოკიდებულება, სინდრომი, როგორ შეიძლება იყოს დაავადება? დაავადება არის, თქო, ჰიპერტონია. აი ხომ ნახოთ, ჰიპერტონიის დროს ძალიან კაცს დიეტას, ეხლა ძირითადი არგუმენტი, რომელიც არის ხოლმე ამ მიწზე, როგორია, იცით რომ აი თვითონ იკეთებს. აი ხომ ნახეთ, ჰიპერტონიის დროს ჯვარიც წერია ყველას, მაგრამ თუ დაგემართათ, ექიმი გეტყვით, რომ მარილიანი არაფერი არ შეჭამოთ, წნილი არ გინდა, ყველი მარტო უმარილო და უგემური, რომელიც არ ცხიმიანი არის და ვერ იკავებთ თავს გარკვეულ ასაკში და ჭამთ ამას. კრიმინალი ხართ? თქვათ, დიაბეტი როგორც დაავადება, ხო? და დიაბეტი დაავადებულს ექიმი საკმაოდ კაც დიეტას უწევს. ჭარხალი არ შეიძლება, შაქარი არ შეიძლება, გემრიელი ნამცხვარი არ შეიძლება, ცომეული თეთრი ფგულისგან არ შეიძლება. და მოუნდა ადამიანს და რაღაცა მომენტში შეჭამა. კრიმინალია? ჰა? არის? ხო, მადლობა. არა, რასაკვირველია, არა. ხო, მაგითო მინდა ვთქვა, რომ აი ძალიან ხშირი არის აზროვნების შეცდომები ამ ჩვენ ნარკოტიკების პრობლემაზე მსჯელობისას და მნიშვნელოვანია, რომ ეს აზროვნების შეცდომები არ დავუშვათ. თორე ის რომ ნარკოტიკების სასარგებლო არ არის და ძალიან ბევრი ზიანი მოაქვს ადამიანის ცხოვრებაში, ვინ კამათობს, ხო, და ამაზე კიდე ვისაუბრებთ. ეხლა აი უკვე ამაზე დიდხანს აღარ შევშედები, მაგრამ მორალური პანიკაც ერთ-ერთი ჩვეული რეაქცია არის საზოგადოებაში ნარკოტიკების თემაზე. ანუ ნარკოტიკების სირცხვილია, ძალიან სირცხვილია. ეხლა ნუ ეს იგივეა, რომ თქვათ, რომ აი თქვათ, დიაბეტის სირცხვილია, ჰიპერტონიის სირცხვილია, სიმსივნური დაავადების სირცხვილია, ინფარქტის სირცხვილია. სხვათა შორის არსებობს ხოლმე, ეხლა ფსიქოლოგიაში მთელი სფერო არის რეაქცია შენს დაავადებაზე, ხო? თქვათ, რაღაცა დაავადები რო გვემართება ხოლმე ადამიანებს. Ну, ისე არის მოწყობილი, ჩვენ მოწყვადები ვართ, ხო? ჩვენი ორგანიზმი მოწყობილი, რომ ხანდახან ვავანტყოფობთ. ასე თქვათ, მწვავე მდგომარეობა გვაქვს, თქვათ, გაციებულები ვართ, გრიპი გვაქვს, ხანდახან ქრონიკული გვაქვს, ხო? გულსიძავთა დაავადები და ასე შემდეგ. Ну, კი, ზოგჯერ სხვენია ადამიანს, მაგრამ პირველი, რასაც ცდილობს ხოლმე ექიმი, რომ რაღაცნაირად დაეხმაროს, რომ თვით სტიგმა გადალახოს. ან თქვათ, თუ სხვისი მხრიდან არის სტიგმა, მაგალითად ითვლება, რომ სიმსივნური დაავადება საკმაოდ სტიგმატიზებული დაავადება, იმიტომ ყველა სიმდიდრე ეშინია სიმსივნის, რომ სტიგმატიზება ხდება, ხო? და პირველი, რასაც ვაკეთებ, ცდილობთ, რომ ნორმალიზება გავაკეთოთ. ანუ რასაკვირველია, და ავადმყოფობა არ არის სირცხვილი, რა ტიპის ავადმყოფობაც არ უნდა იყოს. მით უმეტეს, ყოველ ავადმყოფობაში პატარა წვლილი მაინც მიგვიცხვის, ხო? არ არსებობს, რომ ადამიანმა დღის რეჟიმი მაინც არ დაარღვიოს, რამდენადაც მე ვიცი. როგორ ფიქრობთ, რა უფრო მეტი ზიანის მომტანია საზოგადოებრივი ჯანმრთელობის თვალსაზრისით? აი ესეთ უცნაურ კითხვას ვამ. ისეთი ნარკოტიკები, როგორც არის მაგალითად ჰეროინი, ან თქვათ კოკაინი,
ანუ აი გინდა ოპიუმი ჯგუფის მძიმე ნარკოტიკები, ხო, მორფიუმი და ასე შემდეგ. თუ ისეთი ლეგალური ფსიქოაქტიური საშუალებები, როგორც არის მაგალითად ალკოჰოლი და თამბაქო, როგორ ფიქრობთ? საიდან იცით? ამბაკოტი მაგალითად როგორ? ხო. საჭი 200,000. ხო. ასევე არის ხო. ბენზინს სადღაც 54,000 ადამიანია შეწირული წელიწადში. ეს როგორ ქვეყანაში გუდიში? როგორ? როგორ ქვეყანაში? სოფლიოში. ხო, ეს ყველა ფრიჩ იმაშებიან, ან სადაც მაგალითად თეორი ნარკოტიკი არ არის შეყვანილი, იმიტომ რომ სხვერტლი არ აქვს. Ну, არსებობს ყველა ნარკოტიკული საშუალებები, ანუ საშუალებებზე ასე ვთქვათ, პერედოზები არ თხომენ, მაგრამ ეს იმიტომ არის, რომ ხალხს ინფორმაცია არ აქვს ამის შესახებ. Но იყოს დასაშვები, машин ინფორმირებულებიც იქნებიან ჩაოლებრივ და აღარ მოხდება ეს. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენს აუდიტორიაში არის ახალგაზრდა, რომელიც სტატისტიკით დაინტერესებულია. ეს არის გენიალური. მაგრამ ჩემო ძვირფასო, ესე იგი, ზუსტ ციფრებს ვერ დავასახელებ მე მაგალითად თამბაქოში, მაგრამ აი ალკოჰოლი რა მოხდა? მაშინ ვაზის ფესვები არ არის? კეიფი, სიმღერას უფრო დრო სტარება. რატო ამბობთ, რომ ჰეროინი? ხო, აი ალკოჰოლი რა? ალკოჰოლი რატომ შეიძლება იყოს? თქვენ მეუბნებით, რომ ჰეროინზე უფრო, ასე ვთქვათ, უარესია? კონკრეტული ესეთი, ანუ შედარება რომ გავაკეთოთ, ჰეროინს ალკოჰოლთან ვერ შევადარებ, იმიტომ რომ ალკოჰოლი კიდე ზოგადია. გააჩნია რა სახეობა. ანუ ალკოჰოლზეც რო ვისაუბროთ, არის ის სტატისტიკა ალკოჰოლზე, ჰაჰა. მადლობა. აბა თქვენი აზრი, ძალიან დიდი მადლობა. ხო. ესეთი შედარება გავიაცეთ, ხო. ხო. ნაგავში რომ ეს ჩაფრენი აზრი, ორივე ნაგავი არის და ორივე ზიანის. ორივე ზიანის მომტანია. შედარებას თუ გავაკეთებ, ხო. გაჩნია მოხმარებას, ხო. ეხა ნახეთ. ძალიან დიდი მადლობა, გააჩნია. კი, ბევრი გააჩნია არის, მაგრამ მე თქვენ გეკითხებით საზოგადოებრივი ჯანდაცვის პერსპექტივით. საზოგადოებრივი ჯანდაცვა მთელი საზოგადოების ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ხო. ხო. მოხმარებლები აზერები, ხო. ასიური წარველები ეწოდებული, ვინცა გამონაბებს ისო ფიქსი ბონი პროდუქტად ზარალდები სამკამბო ყველა. კი, და ციფრები საკმაოდ მაღალია, ხო? მაგრამ ალკოჰოლი, ვაზის ფესვები შეიძლება იყოს ჰეროინზე უფრო საზიანო? ვინ მეტყვის, რატო? რატო? ანუ მაგას შედარებას გავაკეთებ მაშინ. ხო. ბევრს მოუსმენია ძალიან ხშირად კიდევაც შედარება, მაგრამ ალკოჰოლის შემოქმედების ქვეშ ყოფი ადამიანი უფრო აგრესიულია, ასე ვთქვათ, ვიდრე მაგალითად ნარკოტიკის შემოქმედების ქვეშ ყოფი ადამიანი. რა, კოკაინი არ ჩამორჩება, ძალიან აგრესიული თრობა აქვს. კოკაინი მაშინ, რომელიმე კონკრეტულ ალკოჰოლზე ვისაუბროთ. კეთილი ოპონენტი ცდილობს დააკონკრეტოს საკითხი, გთხოვთ. კეთილი. ხო. ხო. მადლობა. ხო. მეგობრებო, უსმენთ ძალიან სერიოზულ რაღაცას ამბობს. ხო. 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 მას თუ წოდებდნენ საბჭოთა კავშირში თუნდაც ისეთ ადამიანებს, რომლებიც არ მოწონდათ, მაგალითად ირაკი ჩაქრეს ნარკომასი პროვინციაში და უბრალოდ არ მოწონდათ და სხვებს ვინც თამბახოს ეწევიან, იმედმათ იმუნიზაციას ამით ვერ მოახდენდა. უფრო მეტი მოხარებელი ალკოჰოლს და თამბაქოს ყავს, ამიტომაც. მადლობა, ეს არის მთავარი არგუმენტი. ეს არის მთავარი არგუმენტი, რომ თამბაქოსა და ალკოჰოლის მოხმარება საყოველთაოა, როდესაც უკანასკნელი სოფლიო ნარკოვითარების ანგარიშის მიხედვით არალეგალურ ნარკოტიკულ საშუალებებს მოიხმარს 5.3% სოფლიოს მოსახლეობისა. მაშინ, როდესაც ალკოჰოლის მოხმარება და თამბაქოს მოხმარება ძალიან მაღალია. და როგორ ფიქრობთ, ეხლა მაინც კიდე ერთხელ ესეთ პროვოკაციულ შეკითხვას ვამკეთებ, რატო ალკოჰოლი? რა ხდება, როცა ალკოჰოლს მოიხმარენ? რა ხდება? რა ცუდი შედეგი შეიძლება დადგეს გარდა აგრესიისა?
გუშინ და შეიძლება ხამსლივი პერსპექტივა, აი გუშინ დალია ჩემმა ასე თქვა. ამ ნაბახუსები რა პრობლემა არის? ჰა? დამოკიდებულებას იწვევს, მაგრამ აი არ არის ადამიანი დამოკიდებული, ღვიძლი ეშლება, მაგრამ შეიძლება 40 წლის მერე და მანამდე მოკლას საავტომობილო კატასტროფა. ხო? აი ეს მინდა რომ გავაცნობიეროთ. მეგობრებო, აი ხა რაღაც სტატისტიკა კი მომყავს ახლა და მოდით შევეცადოთ რომ ერთად ასე ვთქვათ ვიფიქროთ ამ სტატისტიკაზე. ესე ძალიან ხშირად ნარკოტიკებზე ამობენ რომ ნარკომანია არის ერის გენოციდი და რატო რო ეკითხა, იმიტომ საყოველთაო არის მოხმარება და ყველას კლავს. და ეხა შევხედოთ ალკოჰოლის სტატისტიკას, ეხა სპეციალურად მოვიტანე ქართული სტატისტიკა, რაც ასე ვთქვათ შევძელი რომ გამო აღმომეჩინა ხო ინტერნეტში. პირველი ასე ვთქვათ პუნქტი მარჯვნივ, ეს არ არის ინტერნეტიდან, ეს არის ოფიციალური სტატისტიკა საქართველოს 2015 წელს ნარკოტიკების დოზის გადაჭარბებით დაიღუპა, რეგისტრირებულია, ანუ ოფიციალურად აღიარებულია, რომ დაიღუპა 5 ადამიანი. თუმცა ზიანის შემცირების საქართველოს ქსელი ამბობს, რომ არა, დაიღუპა მინიმუმ 10-ჯერ მეტი, 50 ადამიანი დაიღუპა, იმიტომ რომ მათ ასე ვთქვათ თვითონ თავისი კლიენტურისგან აქვთ ინფორმაცია. ეხა შევხედოთ საქართველოში საგზაო სატრანსპორტო შემთხვევებს. ესე იგი 2016 წლის სტატისტიკა იყო ინტერნეტში და სადღაც 7000-მდე, ნუ 6000-ზე მეტი რეგისტრირებული ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. შედეგად დაღუპული არის 2016-ში 581 ადამიანი და აქედან დაშავებული არის თითქმის 10000. ეხა გამოწვევი მიზეზი საკმარისად თან არის გაანალიზებული ეს სტატისტიკა ჩვენთან უნდა თქვა, იმიტომ რომ მეტი შესწავლას იმსახურებს ეს, იმიტომ ძალიან სერიოზული სიკვდილის მიზეზია. სამი წამყვანი მიზეზი არის დასახელებული, თუმცა პროპორციების გარეშე. პირველი ეს არის მანევრირების წესების დარღვევა, ანუ დარღვევა წესებისა, ეს ჩვევია ხო ქართველებს. მეორე ეს არის სიჩქარის გადაჭარბება, ჩვევია ესეც, და მესამე არის ნასვამ მდგომარეობაში მართვა. ეხლა ძალიან სერიოზული სიკვდილის მიზეზი ეს არის საქართველოში. ვინმე ლაპარაკობს რომ ერის გენოციდია? ხო. აი მანდა ვარ. ეხლა მინდა რომ შევხედოთ ერთ კვლევას, რომელმაც შეისწავლა ალკოჰოლის რეკლამირების ასე ვთქვათ შეზღუდვა 17 ქვეყანაში ევროპის. 1970-1983 წლებში ხორციელდებოდა ეს კვლევა. ჰენრი საფერი არის ასეთი ავტორი, რომელიც ასე ვთქვათ სწავლობდა იმ ქვეყნებში სტატისტიკას ავტოსაგზაო შემთხვევებისა, სადაც შეიზღუდა სპირტიანის ასმელების რეკლამა. და აღმოჩნდა, რომ იქ სადაც რეკლამა შეიზღუდა, აი აქ ავართ, სახმელეთო ავარიების რაოდენობა შემცირდა 11%. და ამის მერე, ესე იგი, რიგ ქვეყნებში ლუდისა და ღვინის რეკლამაც შეიზღუდა. და აღმოჩნდა, რომ აი ამ ზედა ქვეყნებთან შედარებით 23%-ით შემცირდა ავტოსაგზაო შემთხვევების სტატისტიკა და შესაბამისად სიკვდილისა და დაშავების სტატისტიკა. აი ახლა აქედან გამომდინარე, მე ასე ვთქვათ, მინდა რომ დასკვნის სახით, აი დღევანდელი ლექციიდან ერთ-ერთი რაც დავიმახსოვროთ, ის არის, რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვის კუთხიდან თუ შევხედავთ, აი იმის გამო რომ მოხმარება საყოველთაოა, ლეგალური, ანუ ლეგალიზებული ფსიქოაქტიური საშუალებების გამო ზიანი ბევრად უფრო მაღალია ვიდრე არალეგალური ნივთიერების მოხმარებისგან, იმიტომ რომ არალეგალური ნივთიერების მოხმარება არ არის საყოველთაო. ესე იგი, ახლა ცოტა გაციებული ვარ და ბოდიში მოგიხაროთ, ზოგჯერ შევა ვახველო. ეხლა მინდა გადავიდე უკვე ასე ვთქვათ ისტორიულ მითებზე, რომელიც არსებობს ნარკოტიკების გარშემო სოფლიოში. და ძალიან დიდი წვლილი ამ ისტორიული მითების ასე ვთქვათ შექმნაში შეასრულა 1961 წლის კონვენციამ ნარკოტიკული საშუალებების შესახებ. ეს არის საერთაშორისო გაეროს კონვენცია, ძალიან სერიოზული კონვენცია, რომელიც დღესაც ძალაშია, რომელსაც ეხლა ძალიან დიდი ნაწილი საექსპერტო თემისა ნარკოტიკების დარგში, ვინც მუშაობს საერთაშორისო დონეზე და მე გაჩვენებთ ვინ არიან, ცდილობს რომ
ენა მაინც შეუცვალოს, იმიტომ რომ ენა ამ კონვენციისა ძალიან სპეციფიურია. ჯერ ენას გაჩვენებ და მერე ესე იგი გეტყვით მიზეზებს, რის გამო, ასე ვთქვათ, საექსპერტო დასმის მიხედვით, რის გამო არის ეს ენა ასეთი სპეციფიური. ესე იგი, რა წერია ამ კონვენციაში? Რომ ნარკოტიკები ეს არის სერიოზული ბოროტება ინდივიდისთვის. ეს სპეციალურად გავაწითლე სიტყვები, რომელზეც მინდა გავამახვილო ყურადღება. თუ გავსოთ დასაწყისში, როდესაც დავიწყე მითებზე საუბარი, ვამბობდი, რომ ენა ქმნის დისკურსს, ხო? აი ფაქტიურად ბოროტების, ასე ვთქვა, დისკურსი, იმიტომ რომ სიტყვა ბოროტება უკვე გაკვალთ ქმნის დისკურსს და მეორე ინგლისური ფრაზებიც მოვიყვანე, a serious evil for the individual. და მეორე, ესე იგი, საშიშროება, რომელსაც საერთაშორისო საზოგადოება მოვალეა ებრძოლოს, ანუ შემოთავაზებული არის ბრძოლის პარადიგმა. არა პრობლემას მოუაროს, არა პრობლემა მოაგვაროს, არა პრობლემა მართოს, არა აკონტროლოს, არამედ კონვენციაში წერია, რომ საზოგადოება, საერთაშორისო საზოგადოებრიობა უნდა ამ პრობლემას ებრძოლოს. ანუ ომის ენაზეა. ომის დისკურსი არის მოცემული კონვენციაში. რამდენადაც ის სოციალურ და ეკონომიურ საფრთხეს უქმნის კაცობრიობას. და პლუს, ესე იგი, ეს ფრაზა, რომელიც გავა ისფერე, ნარკოტიკები კაცობრიობას, mankind, ხო, უქმნის საფრთხეს. აი, ეს არის ის დისკურსები, რომელსაც ვთავაზობს 1961 წლის კონვენცია. ეხლა ნარკოტიკების გლობალურმა კომისიამ, ნარკოტიკების შემსწავლელმა გლობალურმა კომისიამ ძალიან სერიოზული ორგანიზაცია, რომელშიაც მუშაობენ ექსპერტები და ასევე ბევრი ყოფილი დიპლომატი, რომელიც ასე ვთქვათ, პენსიაზე არის, გადავიდა უფრო სიბრძნის ასაკში და თვლის, რომ სანამ წავა ამ ცხოვრებიდან, რაღაცა უნდა გააკეთოს ისეთი, რომ არგოს კაცობრიობას. და ასე ვთქვათ, იკვლევენ რამ განაპირობა, რომ 1961 წლის კონვენციაში ასეთი ომის და ასე ვთქვათ, ბრძოლის ენა აღმოცენდა. ფაქტიურად მათი დასკვნა ასეთია, რომ აშშ-ში, სადაც იწერებოდა კონვენცია, მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში ძალიან დიდი ასე ვთქვათ, მიგრანტების ტალღა ჩავიდა. ეს იყვნენ მიგრანტები აფრიკიდან, მიგრანტები სამხრეთ ამერიკიდან, მიგრანტები ჩინეთიდან. და ფაქტიურად ჩინელმა მიგრანტებმა ჩაიტანეს ოპიუმის მოხმარების და წევის ასე თქვა კულტურა. თუ გახსოვთ, აი ერთხელ ამერიკაში თუ გინახიათ, ფილმი გინახიათ ერთხელ ამერიკაში, გახსოვთ იქ, როცა დენიროს გმირი ძალიან ცუდად არის და მიდის და ჩინელთან მიდის, რომელიც ასე თქვა ოპიუმს აწევინებს. გახსოვს? ხო? ესე იგი, აფრიკელებმა ჩაიტანეს კოკაინის მოხმარება, როგორც თავისი სუბკულტურა და სამხრეთ ამერიკელებმა მარიხუანა. ხო. ხო და ფაქტიურად ხო? აფრიკიდან, ხო. და ფაქტიურად მიგრანტების მიმართ ქსენოფობიური დამოკიდებულება ზედ დაედო ამ კონკრეტული ნივთიერებების მიმართ დამოკიდებულებას. ასეთი არის საექსპერტო დასკვნა გლობალური კომისიის. და ამიტომ ამ კონვენციაში ფაქტიურად ეს ქსენოფობიური განწყობა გადავიდა ნარკოტიკების პრობლემაზე მთლიანად. და ამიტომ მივიღეთ ეს ბრძოლის ენა. რატომ ეხა ეს გლობალური კომისია ფაქტიურად კვლევის შეკითხვა კვლევამდე, ხო, ძალიან ბევრი დოკუმენტი აქვს გაანალიზებული. კვლევის შეკითხვა იყო ასეთი, რომ რატომ არის, რომ ორი პარალელური სტრატეგია არსებობს, რომელიც არ იკვეთება ალკოჰოლის მიმართ მაგალითად, რომელიც ძალიან ზიანის მომტანია, თქვა სიკვდილის თვალსაზრისით, უბედური შემთხვევების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. და ნარკოტიკები, რომლებიც არ არის საყოველთაო მოხმარების, რატომ არის ორი ასეთი, აქ ასეთი დამსჯელობითი სტრატეგია და ასეთი ომისენა და რატო აქ არის ასეთი ტოლერანტული? ხო? და აი ეს პასუხი არის, რომ ფაქტიურად ოპიუმზე, კოკაინზე და მარიხუანაზე ზედ დაედო აი ეს ქსენოფობიური განწყობა, რაც იყო იმ პერიოდის ემიგრანტების მიმართ. ეხლა სანამ კიდე უფრო შორს წავალ, ხო? მინდა ტერმინოლოგიაში გავიმეოროთ. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ იცით, მაგრამ მაინც ყოველ ჯერზე ჩემი გამოცდილებაა, რომ ჯობია გავიმეოროთ ხოლმე.
ესე იგი, დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ დეკრიმინალიზაციაზე. კრიმინალური რო არის რაღაცა, ეს ნიშნავს, რომ სისხლის სამართლის პასუხისგებლობა ეკისრება ადამიანს, თუ ის აქციელი ჩაედინა. ჩვენთან კონკრეტულად თუ მეორედ, ასე ვთქვათ, შენიშნული იქნა და დადასტურებული იქნა სტრაფი ტესტით, რომ ის მას აქვს ბიოლოგიურ სითხეში, ჩვენ შემთხვევაში შარდში, ნარკოტიკების მოხმარების კვალი. აი ეს არის ჩვენთან მეორედ წელიწადში, თუ ადამიანი ამაზე დაიჭირეს, ეს არის სისხლის სამართლის პასუხისგებლობის საგანი. ეხლა რას ნიშნავს ჩვენს გარემოში დეკრიმინალიზაცია? იმ ქვეყნებში, სადაც დეკრიმინალიზებულია სისხლის სამართლის პასუხისგებლობა მოხსნილია, მარა სამოქალაქო სამართლით, ასე ვთქვათ, სამოქალაქო კოდექსით, ადამიანი პასუხისგებელია. სისხლის სამართლის პასუხისგებლობა მოხსნილია, ბიოლოგიურ სითხეს არც ამოწმებენ, თუ ადამიანი ზემოქმედების ქვეშ არის, ან თუ მას თავისი ულუფა, ასე ვთქვათ, ნარკოტიკი აქვს და განსაზღვრული არის ნარკოტიკების ოდენობები, რაც ასე ვთქვათ, დასაშვებია, რომ ჩაითვალოს საკუთარ ულუფად. აი ეს არის განთავისუფლებული, ვთქვათ, ავიღოთ ჰოლანდია, პორტუგალია და ასე შემდეგ ქვეყნები, რივ ქვეყნებში. ეს არის განთავისუფლებული სისხლის სამართლის პასუხისგებლობიდან, თუმცა სამოქალაქო კოდექსით ადამიანი აგებს პასუხს. ეხლა რას ნიშნავს ლეგალიზაცია, ხო? როცა რაიმე ქმედება საერთოდ სამართლებრივი პასუხისგებლობისგან თავისუფლდება. ხო? ანუ ჩვენ საქართველოში ლეგალიზაციაზე ავლაპარაკობთ, ანუ არ ვაუქმებთ პასუხისგებლობას საერთოდ. ჩვენ სურვილი გვაქვს, რომ ადამიანი იმის გამო, რომ ვთქვათ, ბიოლოგიურ სითხეში კვალი უპოვეს ნარკოტიკის, არ წავიდეს ციხეში. ის 1600 ადამიანი, რომელიც საშუალოდ ყოველწლიურად მიდის, აი ისინი აცდენ ამ ციხის ტრაექტორიას. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ეხლა აგრეთვე მიდის დოზების გადასინჯვა და ვცდილობთ, რომ ისიც, ასე ვთქვათ, დავუშვათ, რომ თავისი მოხმარების მინიმალური ულუფა სხვადასხვა ნივთიერებისთვის სხვადასხვა არის ესა, რომ ადამიანს დავუშვან, რომ ჰქონდეს, იმიტომ რომ თუ დამოკიდებულია, მას ეს ჭირდება, რომ ასე ვთქვათ, ჯანმრთელობისთვის ეს ჭირდება, რომ ცუდად არ იგრძნოს თავი. აი ეს არის ჩვენი ტერმინოლოგია. აი ხა ისევ დავუბრუნდები კონვენციის ენა, ესე იგი ვილაპარაკეთ და კონვენციის შედეგები. ფაქტობრივად კონვენციამ 1860 წლის კონვენციამ ძალიან სერიოზული შედეგები გამოიტანა. იმ თვალსაზრისით, რომ რამდენადაც მან ბრძოლის ენა შემოგთავაზა, დაიწყო ეგრეთ წოდებული war on drugs, ანუ ომი ნარკოტიკების წინააღმდეგ. ეხლა ასე ვთქვათ, უკვე ნიქსონი იყო, პრეზიდენტი ნიქსონი იყო ამ ომის ინიციატორი. მან პირველმა იხმარა ეს სიტყვები war on drugs. და ფაქტიურად ეს დისკურსი ძალიან რთული აღმოსაფხრელია, ეს ბრძოლის დისკურსი. მაგალითად ჩვენთან საქართველოში ყველა უწყებას ქვია ნარკომანიასთან ბრძოლის სახელმწიფო უწყებათშორისი კომისია, ნარკომანიასთან ბრძოლის სტრატეგიული, ასე ვთქვათ, გეგმა ამ ადამიანისათვის. ანუ ეს ომის პარადიგმა ცოცხალი არის ჯერჯერობით, ინერცია ძალიან ძლიერი აქვს, თუმცა ობამას ადმინისტრაციამ უკვე 2009 წლის მაისში ფაქტობრივად გააკეთა დეკლარაცია, რომ აღარ გამოიყენებს საერთოდ ამ ტერმინს, იმიტომ რომ ეს ტერმინი პრაქტიკულად ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება გააუბედურა. აი როგორ ჩვენი ხალხი ვინც ციხეში არის, ასევე სხვა ქვეყნებში, ხო? ფაქტობრივად გამოდის, რომ ნარკოტიკებს კი არ გამოეცხადა ბრძოლა, ნარკოტიკების მოხმარებას თუ მოხმარების გამო ის ფაქტიურად კარგავს თავისუფლებას. და ამიტომ ესე იგი, ეხლა ძალიან მთხილად მიმდინარეობს გადასინჯვის პროცესი ამ ომის მიდგომის. მეორე, რაც აი ითვლება, რომ აი თქვათ, რაზიანი მოიტანა ნარკოტიკების წინააღმდეგ ომა, ის რომ ფაქტიურად საზოგადოებრივი ჯანდაცვის პრობლემას, ეს საზოგადოებრივი ჯანდაცვის პრობლემა არის ნარკოტიკების მოხმარება, იმიტომ რომ ძალიან არის დაკავშირებული ცეჰეპატიტის გავრცელებასთან, ძალიან არის დაკავშირებული აივ ინფექციაშიცის გავრცელებასთან. პირველად ფაქტიურად საქართველოში აივის ეპიდემია დაიწყო ნარკომოხმარებელთა თემში და ეხლა უკვე გასული არის თემის გარეთ, ხო?
ანუ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პრობლემაა, მაგრამ ომის მიდგომის გამო ცდელობა არის, რომ გადაიჭრას მართვსაჯულებიდან. ხო, სამართლებრივად მხოლოდ. სამართლებრივად კი არა, მართვსაჯულებიდან მხოლოდ. სამართლებრივად რასაკვირველია უნდა გადაიჭრას. და ეხლა მინდა უბრალოდ მაგალითი მოვიყვანო, რომ ზოგიერთ ქვეყნებში ავადმყოფურ პრაქტიკებამდე მივიდა ომი და ეხლაც მიმდინარეობს. ჩვენ ალბათ იცით ეს მაგალითი, იმიტომ რომ ტელევიზიაში გამორიცხულია, რომ ყურადღება არ მიექცია, თუ ახალ ამბებს უყურებთ ხოლმე. ფილიპინებში 2016 წლის მაისში აირჩიეს ახალი პრეზიდენტი, აგერ არის მისი, ასე ვთქვათ, პორტრეტი. და მან გამოაცხადა დაუნდობელი ომი, ეს ფაქტიურად მისი წინასაარჩევნო კამპანიაც იყო. და როგორც ჩანს, ხალხი ძალიან დაღლილი იყო კრიმინალისგან და მხარი დაუჭირა აი ასეთ უკიდურეს, ასე ვთქვათ, სისასტიკეს. და ფაქტიურად რაც 2016 წლიდან მოყოლებული 2017 წლის აგვისტომდე 14000 ადამიანი უბრალოდ მოკლული იქნა ყოველგვარი სასამართლოს გარეშე. ანუ აი აქ ფაქტიურად ომი მართლა გადავიდა ქუჩებში და ადამიანებს პრეზუმციის, უდანაშაულობის პრეზუმციის, გამოძიების და ყველაფრის გარეშე უბრალოდ ხვრეტენ. აი ეს არის უკიდურესი, შეიძლება ავანტყოფური ფორმა მიიღოს რეპრესიული და ამას ხო იცით როგორ არის ხოლმე, როცა ასეთი რეპრესიები მიდის, იქ ბევრი საერთოდ ალბათ ნარკოტიკებთან დაუკავშირებელი ადამიანიც შეიძლება დაიღუპოს. რა თავარია ამ 14000-ში ბავშვებიც არიან, არასრულწლოვანებიც არიან და როგორც იწერება, ასე ვთქვათ, საერთაშორისო პრესაში არიან ჩვილი ბავშვებიც. კეთილი. ანუ ხო, აი ეს მახინჯი ფორმა, მაგრამ ნუ რასაკვირველია სხვა ქვეყნებში ჩვენთან რო ავიღოთ, არ არის ასეთი მახინჯი ფორმა, მაგრამ მაინც არ არის ადამიანის უფლებების დაცული და ჰუმანური არ არის, როცა ადამიანი მოხმარების გამო და შათში მოხმარების კვალის აღმოჩენის გამო მიდის ციხეში. არ უნდა იყოს ესა. ეხლა რისი თქმა მინდა? იმისათვის, რომ ნარკოტიკების პრობლემას კი არ ვებრძოლოთ, არამედ მართოთ. აი მე მაგალითად პირველს ალბათ რასაც რომ კონდეს ამის, ასე ვთქვათ, უფლება, პირველს რასაც შემოთავაზებდი საქართველოს, რომ მოდით შევცვალოთ ჩვენი, ასე ვთქვათ, პრობლემის გააზრების ენა, დისკურსები შევცვალოთ. არ თქვათ ნარკოტიკებთან, ნარკომანიასთან ბრძოლის საბჭო, თქვათ ნარკოტიკების პრობლემის მართვის სახელმწიფო საბჭო და ასე შემდეგ. აი მართვას ავიღებდი ტერმინად, კონტროლს ავიღებდი ტერმინად, ავიღებდი აგრეთვე ზრუნვას. ეხლა გეტყვით რატომ? იმიტომ რომ ნარკოტიკების პრობლემა არის, აი ბაზრის კანონებით მუშაობს, სადაც არ უნდა იყოს. ბაზარს რა კანონები აქვს? არის მოწოდება, იქნება მოთხოვნა. არის მოთხოვნა, იქნება მოწოდება. აი შევესწრები, რომ გავშიფრო ეს როგორ მუშაობს თქვა საქართველოში. Ну, თქვა მოწოდება თუ არის, რასაკვირველია იქ, აი მაგალითად ავიღოთ სიგარეტები ღერა-ღერა რო იყიდება, ხო? ითვლება, რომ ბავშვებში სიგარეტის პრევენციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვა, გზა არის დავიცვათ კანონი და სკოლის ტერიტორიაზე, სკოლის ტერიტორიის გარშემო ღერა-ღერა სიგარეტი არ იყოს ხელმისაწვდომი, რომ იყიდოს მოზარდმა. ანუ, მაგრამ თუ მოწოდება არის, შეიძლება მოწიოს იმ ბავშვმა, ვინც ისედაც ეწევა, ვთქვათ, სხვაგან დაეთვია, მაგრამ შეიძლება მოწიოს იმანაც, ვისაც არც მოწევდა რო არ ყოფილიყო ეს სკოლის ტერიტორიაზე მისი, ასე ვთქვათ, ცხვირწინ და ასე შემდეგ. ანუ არის მოწოდება, იქნება მოთხოვნა აუცილებლად. მაგრამ მეორე მომენტიც არის, არის მოთხოვნა, აუცილებლად იქნება მოწოდება და აი ახლა საქართველოს მაგალითი მინდა მოვიყვანო, პირდაპირ საოცრად გამომგონებლურ, ასე ვთქვათ, ნიჩს ვამჟღავნებთ ხოლმე აი ნარკოტიკების თვალსაზრისით, ჭყალებში ხმარობ, რასაკვირველია. აი მაგალითად, სადღაც, ესე იგი, თუ გახსოვთ 2004 წელს, შეიძლება არ გახსოვთ, 2004 წელს სუბუტექსი ძალიან, ასე ვთქვათ,
შემოვიდა ევროპიდან, შემოდიოდა, ასე ვთქვათ, გავრცელებული პრობლემა იყო, ალაპარაკდა ყველა, შეშფოთებული იყო ყველა, რატომღაც სკოლებში დადიოდნენ შემოქმედებითი ინტელიგენციის წარმომადგენლები, რომ ნუ ხმარობ სუბუტექსს ბავშვებო და მერეკლეების მიხედვით აღმოჩნდა, რომ საერთოდ ბავშვებში არ იყო სუბუტექსის მოხმარება და ადრესატი შეეშალა შემოქმედებითი ინტელიგენციას. Моклет, ისიც მითის გავლენით მოქმედებდნენ, ხო? მაგრამ დასრული, ასე ვთქვათ, ადიქტები, ნარკო დამოკიდებულები მოიხმარნენ სუბუტექს. მერე წავიდა ძალიან სერიოზული ბრძოლა 2004-ის მერე, სადღაც ესე იგი 2009 წლისთვის სერიოზულად შეიზღუდა საერთოდ მოწოდება ნარკოტიკების და ნარკო პოლიტიკა ქონდა ძალიან ნარკო სტრატეგია უფრო ძალიან დაუბალანსებელი, იმიტომ რომ ყველაფერი მიდიოდა ძალოვანი სტრუქტურების ღონისძიებებში და არ იყო საკმარისი მკურნალობის ინფრასტრუქტურა, პრევენცია, ნუ დღესაც არ არის სკოლებში და ამიტომ აი ეს პირველად პრევენციას რასაც უძახით, ხო? დღესაც არ არის დანერგილი განათლების სისტემა, უნდა ივაშკაცოს და დანერგოს. რეაბილიტაცია დღესაც არ არის, არ იყო არც მაშინ. მოკლედ არფერი არ იყო სხვა. გარდა ძალოვანი ღონისძიებებისა და გამოვიდა რომ ბალანსი სუმოწოდების შემცირებაზე გადაწვა და ძალიან მსუბუქი იყო მოთხოვნის შემცირებაზე მიმართული ღონისძიებები და მოთხოვნა ხო იყო რა ქნა ეხა ასე ვთქვათ მოთხოვნა ის რომ წარმოიშვა ხელნაკეთი ახალი ნარკოტიკული საშუალებები რასაც ალბათ მოგიკრავთ ყური კროკოდილს რო ეძახიან, ვინტს ეძახიან, ჯეფს ეძახიან, ხო? ხელოვნური ოპიოიდი გაჩნდა კროკოდილი, ხელოვნური სტიმულატორები გაჩნდა ვინტი და ჯეფი. ანუ იყო მოთხოვნა, მოწოდება გაჩნდა, ყიდულობდნენ და ყიდულობენ საყოფაცხოვრებო ცხოვრებო, ასე ვთქვათ, გარკვეულ ქიმიურ საშუალებებს და იქიდან იხარშებოდა ეს. ანუ რისი თქმა მინდა რომ თუ მარტო მოწოდებას, ასე ვთქვათ, ზე მოწოდების შემცირებაზე ვიზრუნეთ და არ ვიზრუნეთ მოთხოვნის შემცირებაზე და მოთხოვნის შემცირება არის პრევენცია, არის მკურნალობა, არის რეაბილიტაცია, არის ზიანის შემცირება, მაშინ ჩავთვალოთ, რომ პრობლემას ვერ ვულით. ამიტომ მითების გადალახვა შეიძლება მხოლოდ სისტემური დაბალანსებული პრაგმატული მიდგომით, ნარკოპოლიტიკით, რომელიც ასე ვთქვათ, როგორც მოწოდების შემცირებას ზე მუშაობს, ასევე მუშაობს მოთხოვნის შემცირებაზე. ეხლა ნახოთ, დრო გავაკონტროლოთ, რამდენი გვაქვს. ხო, ცოტა გვაქვს დრო. კარგით, ეხა ნარკოპოლიტიკა მითებში მაშინ. ხوار დაიღალეთ. ხო, შევესწრები, მაშინ ცოტა შევამოკლო და კითხვა პასუხში უფრო მეც ვიტყვი. კარგით, აი ეს ვიქტორინას ავით გავაკეთოთ. როგორ ფიქრობთ საქართველოში 16 წლის მოზარდებში? აი რომ ავიღოთ მარიხუანა, თქვათ, პლანი და ასე შემდეგ. რამდენ პროცენტს აქვს წელწადში ერთხელ მაინც მოხმარებული? 55-ს? სხვა რა სიტყვის? 5-10%, მაგრამ მეგეთყვით სიმართლეს, ეს მაინც. აჰა, 5-10%. არა, სიმართლეს მეგეთყვით, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული კვლევა ჩატარდა, ძალიან პროფესიული, ხო? 55, 5-10 კიდე? 20 40 კეთილი. ორივე გენდერი იგულისხმება. ხო, ორივე გენდერი იგულისხმება. დიახ. ზუსტ პასუხს როგორ გავუმეთ, როცა კვლევაში მაგალითად აი მე არ მიხიალო და წერო. არც არის საჭირო. 16 წლის მოზარდებში ვატარებთ და ვაკეთებთ ეგრეთ წოდებულ ეპიდემიოლოგიური მეთოდი ამას. ქვია რეპრეზენტატიული შერჩევა, ეხა გითარგმნით. ეს არის შერჩევა ცდისპირებისა. რომელიც წარმომადგენლობითია მთელი ქვეყნის 16 წლის მოზარდებში და ტარდება მთელ ქვეყანაში ძალიან დახვეწილი ეპიდემიოლოგიური, ასე ვთქვათ, გამოთვლებით. ისე რომ, ხო, კარგით, ახალ ფსიქოაქტივ, იცით, დაიმახსოვრეთ, ვინ რა პროცენტი მითხარით. ახალ ფსიქოაქტიურ ნივთიერებებს ვინ რამდენს მოიხმარს? ჰა, 20? იგივე. 15? იგივეა. ხო. ხო. ბატონო?
ასე ხქვია ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებები, აი თუ გახსოვთ ზაფხულში იყო სიკვდილის შემთხვევა. ხო, ბიოს რო ვეძახით, მარტო საქართველოსში ვეძახით ბიოს. 2%. კეთილი, მადლობა. მეგობრებო, ახლა ნახეთ. წელიწადში ერთხელ მოხმარებაზე როცა საუბრობთ, ყოველთვის უფრო მეტია ხოლმე პროცენტულად, იმიტომ რომ ახლა წელიწადში ერთხელ შეიძლება როდესაც არ ცხოვრებაში ერთხელ როცა საუბრობთ, მაგრამ როცა ბოლო თვეში იქ ნაკლებია ხოლმე, იმიტომ რომ ყოველთვე ხო არ მოიხმარს ადამიანი და აი ხა ნახეთ, ბევრად უფრო შემცირებულ სტატისტიკურ კითხვას ვსვამ, ხო? უკანასკნელ თვეში რამდენმა პროცენტმა მოიხმარა ალკოჰოლი, როგორ ფიქრობ, 16? 50-მა? 60-მა? 40-მა? დაიმახსოვრეთ, ვინ რა იფიქრეთ. უკანასკნელ თვეში ორივე სქესის მოზარდებში დამთრალა სიმთრალის მდგომარე, ხო? ხო, დაიღალენ და იმიტომ ეხა ვამთავრებთ ამ ვიქტორინით, ხო? აა ესე იგი, დამთრალა უკანასკნელ თვეში რამდენი პროცენტი 16 წლის მოზარდების ორივე სქესის? 60. კეთილი. სიგარეტი უკანასკნელ თვეში მოუწევია? კარგით. დაიმახსოვრეთ, რაც თქვით? კარგი, თუ ვერ დაინახავთ, ეხლა ყველაფერს გიკარნახებთ. ბოლო თვეში სიგარეტი საქართველოში 18%-ს აქვს მოწეული, 21%-ს ევროპაში. ევროპული მაჩვენებელი მეტია. ალკოჰოლი ბოლო თვეში საქართველოში 53%-ს აქვს დალეული, ევროპაში 58%-ს მეტია ევროპული მაჩვენებელი. დათრობა ბოლო თვეში 41% და ევროპული მაჩვენებელი 35%, ნაკლებია. ეხა კანაბისი, ანუ კანაფი 11% სულ. ხო, ვინ ამბობდა 50-15-იო? ჰაჰა. არც მასე ცუდად არის აქმე. ევროპაში მეტია. მე სხვა ნარკოტიკული საშუალებები, ნუ ჩვენთან 8% ევროპაში, მე მგონი 5-ია, უკვე ცუდად ხედავ ამას. აი, რა არის ჩვენთან კიდე პრობლემა ორჯერ მეტი ვიდრე ევროპაში? ეს საფთია ქო ნარკოტიკების მოხმარება 11%-ია და ევროპაში ორჯერ ნაკლებია. და ხო, ნუ მეც აღარ იმას ვიზამ. მეგობრებო, აი ესეა საქმე. ამას ვეძახით, ისიც რა არის, ზოგჯერ გონია ხოლმე, რომ რაღაც მოხმარება საყოველთაოა. და გონია, რომ ამიტომ ეს ნორმა და არ არის მასე, არ არის საყოველთაო მოხმარება. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ უნდა მოვდუნდეთ, თუ რაღაცა მაჩვენებელი ევროპაზე ნაკლები გვაქვს და არ უნდა ჩავატაროთ პრევენცია. ეხლა ვაპირებდი კიდე ერთი შემთხვევის მოტანას ქუჩის ნარკოტესტირების, მაგრამ გონია, რომ დაიღალეთ. ერთ რამეს გაჩვენეთ, მაინც ზახან მითებია. მინდა უბრალოდ გაჩვენოთ, რომ ქუჩის ნარკოტესტირება, ანუ ქუჩაში რო აი რო აჩერებენ ადამიანებს და ასე ვთქვათ, მერე შარდის ანალიზს რო უტარებენ და მერე აქედან გამომდინარე ხვდებიან ისინი სისხლის სამართლის დამნაშავის სკამზე. უბრალოდ ძალიან საინტერესო კვლევა ჩაატარა ორგანიზაცია ალტერნატივა ჯორჯიამ. აღმოჩნდა, რომ ძალიან მიმულია ქუჩის ნარკოტესტირება საარჩევნო ციკლზე და მგონია, რომ ეს დაგაინტერესებთ. აი, ანუ ის იმის თქმა მინდა, რატო ვამბობ, რომ ნარკოპოლიტიკა მითოლოგიზებულია? იმიტომ, რომ ძალიან არის მიმული პოლიტიკაზე. ძალიან ხშირად გარკვეულ ნარკოტიკთან ბრძოლის, ასე ვთქვათ, სახელით გარკვეული ორგანიზაციები ან სააგენტოები ან უწყებები იკეთებენ სახელს, აი სუბუტექსის დროს ასე იყო ებზოდა ყველა, მერე ახალ ფსიქოაქტიურ საშუალებებს, ხო? და ამ დროს ეს ქუჩის ნარკოტესტირება და შემდგომ დაჭერა, აი 2006 წელს დაიწყო, მანამდე არ იყო, იმიტომ რომ ჯარიმა დაბალი იყო, ხო? საარჩევნო ციკლისთვის ნახეთ როგორ კლებაზე წავიდა და მე ესე იგი ეხლა ეს წინა ხელისუფლების დროს, ეხანდელი ხელისუფლების დროს ზუსტად ასე დაიწყო უმაღლესი ნიშნულით საარჩევნო ასე ვთქვათ ციკლის ასე ვთქვათ ბოლოს წავიდა კლებაზე. ა მე აბერ ვიტყვი ორივე ასე ვთქვათ იდენტური, ნახეთ, აი იდენტური მრუდია რა. იდენტური მრუდია.
და კიდე მინდა გაჩვენოთ თვეების მიხედვით, აი ესეც დაგანახებთ რომ იდენტურია. აი ეს არის 2012 წელი თვეების მიხედვით, აი ოქტომბერი არჩევნები წითლად არის და კვლავ ესე იგი 2016 არჩევნები ოქტომბერი წითლად არის. ხო ხედავთ, აბსოლუტურად იდენტურია. აი ეს მინდოდა მეთქვა, აი მეორე ნაწილში, სადაც ვამბობ, რომ ნარკოპოლიტიკა მითებში, აი ეს არის, რომ პოლიტიკისგან, აი ხო ვამბობთ ხოლმე, რომ სპორტი გავთიშოთ პოლიტიკას, ხელოვნება გავთიშოთ პოლიტიკას, თუ შეიძლება გავთიშოთ ნარკოტიკები პოლიტიკისგან და თუ შეიძლება ადამიანის უფლებებს დავუკავშიროთ. დიდი მადლობა, ეს მინდოდა მეთქვა. ხო. აჰა. მაგრამ ისი გასაღება არის კრიმინალიზებული, რაც ჩემი აზრით საკმაოდ ლოგიკური შეიძლება იყოს, რომ თუმცა სადავო საკითხი. აი, როცა მოხوارებს აღმოუჩენთ, რომ მას მოიხმარა ნარკოტიკული ნებადი ტროფის ქვეშა არის. გასაგებია, რომ თრობა არ არის როგორც კრიმინალი, მაგრამ აშკარად ხო იყიდა მანვიტაციისგან ეს და ანუ ასე ვთქვათ, კრიმინალური არქის თანამონაწილე არის, იმიტომ რომ გასაღება თუ ის არის რა ქვია კრიმინალი, როგორც მინიმუმ თანამონაწილე ხარ, ამისთან დაშავოზე ხელის დამხარებელი, ხო? ეგ როგორ ხდება, ანუ ვერ მივხვდებით ვათავსებთ ამ კრიმინალიზაციას, დეკრიმინალიზაციას, ვერ პასუხობთ და მაინტერესებს როგორ შეიძლება. იცით, უფრო მართებული იქნება ალბათ იურისტმა, არის ასეთი იურისტი გურო იმნაძე, რომელიც მუშაობს ამ საკითხებზე, ფაქტიურად ავტორი არის, თანაავტორი არის საკანონმდებლო რეფორმის და ალბათ ის უნდა გცემდეთ ამ საკითხებზე, მე რო არ შევიჭრა კომპეტენციაში, ხო? და არ გამომივიდეს პრაფანაცია. ну, მე უბრალოდ ვამბობ, რომ რეტროსპექტულად მგონია, რომ თან ფაქტზე არ არის დაჭრილი ადამიანი, ხო შეიძლება რომ იპოვა ქუჩაში. ხო, არ ვიცი. არ ვიცი. ხო, ანუ არ ვიცი, ჯობია რომ იურისტმა გაგცეთ. ეს არის აი უფრო ხო. მოხმარების დეკრიმინალიზაციასთან ერთად მიწოდებას დეკრიმინალიზდეს. არა, როგორ გეკადრებათ, მიწოდება გავკაცდეს. ა გასაღება მიწოდება, ეს ამას ეს ისფეროა, რასაც უნდა ებრძოლოთ, მაგრამ მოხმარებას ზრუნვა უნდა, რომ პრევენცია იყოს, მკურნალობა იყოს. ხო. ხო. ხოა, ესეც ახავ, ესეი ხო ვიღაც მიიყო იმანა რა. და რაღაცა საშუალება უნდა მოცენი მიქირი, რომ ისე ჩვენ თვითონ დავთესოთ და მოვიყვანოთ. აა, დათესვაზე და მოყვანა და პროდუცირებაზე კი იქნება აუცილებლად ყოველთვის სისხლის სამართლის. აა, პროდუცირებაში ვარდებით. თუ კი მაგალითად ვამბობთ, რომ ეს მაგალითად შეიძლება კონდეს მიღებული და ეს არ არის პრობლემა. ხო, მაშინ დავწერო რაღაცა. ასე გამოძო, სიგარეტის მოწევა პირობებს. შუა ახალი პროჟექტი და რა, მაგრამ პირობებია, ხო? სიგარეტის მოწევა არა. როგორ შეიძლება აიღო არ შეიძლება, რაღაცა იგივე უშარი კანონის ნაშრომზე არ იჭერდა როგორც ისი, ხო? თუ ბალენდი, ასე გამო არ იჭერდა, მაგრამ თუ ხიდი დაგიჭერდა და არ გამოძო სიგარეტი, ახლა იურიდიული თემაა, ხო? საბოლოოდში სიახლეს დავწერ. იცით რა, მე არ ვიტყოდი, ეხლა არ ვიტყოდი რატო, იცით? იმას იჭერენ ვისგანაც ყიდულობ. მე ვიტყოდი, რომ სიახლემას პოზიცია, ვთქვათ, აი ეხლაც არის ძალიან სერიოზული, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა დავინახოთ, რომ ბევრი ადამიანი უბედურდება იმ კანონმდებლობით, რაც ეხლა არის. და არ გვინდა დავინახოთ აგრეთვე ის, რომ ბევრად უფრო უკეთესად მართავთ პრობლემას, თუ ჩვენ ციხეში არ გაუშვებთ ადამიანებს და ვუმკურნალებთ, რეაბილიტაციას გავაკეთებთ. ანუ ეს პრაგმატულია. აი სხვა არის უკვე როგორი დათქმა იქნება იურიდიული, აი ეს იურიზმა უნდა გიპასუხოთ, რომ მაგალითად ავიღოთ ჰოლანდიის მაგალითი. თავის დროზე როცა 70-იანებში რეფორმა გააკეთეს, თქვენ მართალი ხართ, იქ ძალიან გაბედული რეფორმა გაკეთდა და ფაქტიურად ძალიან კაი შედეგები აქვს იმ თვალსაზრისით, რომ არ გაიზარდა მოხმარებელთა რაოდენობა, ასაკი გაიზარდა, რაც ნიშნავს, რომ ვიც იყო ის დარჩა და ახალი კარიერები, ნარკოკარიერები არ განვითარდა. მანდ დაუშვეს
ცირეოდენობით გასაღებაზე კანონის კანონში არ არის არტიკულირებული, მაგრამ თვალის დახუჭვა. ანუ თვალებს ხუჭავდნენ, მაგრამ პირობები დაუთქვეს აი ეს ცირეოდენობის გამსაღებლებს, რომ თქვათ საწყობში არ ქონდათ ამაზე დიდი დოზა, რომ ესე იგი ხო არაფორმალური კონტროლი დამყარდა და ამან გაამართლა, იმიტომ რომ შიცის ეპიდემია. არა, არა, ეხლაც ასეა. ერთი არის საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, რა წერია კანონში, მეორე არის რა პოლისი, ხო, პოლიტიკა ტარდება. ძალიან ხშირად ეს არ არის ზუსტად, ასე ვთქვათ, არ იმეორებს ერთმანეთს. ეს ჩვეულებრივი პრაქტიკა არის იურიდიული. არ ვამბობ სწორედ, ხო. მე რამდენადაც ვიცი, ჰოლანდიაში არის დაფიქსირებული დაკუმანები, რომლებსაც შეუძლიათ მიიღონ აფთიაქში იბედონ ნარკოტიკების გარკვეული რაოდენობა. არ ვიცი. არა, ჰოლანდიაში კი ბევრ ქვეყანაში არის ეგრეთ წოდებული ჩანაცვლებითი პროგრამები არის. უფრო ხშირად უფასოა, ჩვენთან ფასიანია მაგალითად კერძო ჩანაცვლებითიც არის და იქაც ალბათ კერძო არის, მაგრამ ძალიან ხშირად ჰეროინით ჩანაცვლების პროგრამა არის. უსაფრთხო კიდე არის ადგილები, სადაც უსაფრთხო ინექციას იკეთებენ. ანუ თვითონ მეაქვს საშუალება და იქ სუფთა საინექციო ხელსაწყოს, იმიტომ რომ უყურებენ საზოგადოებრივი ჯანდაცვის კუთხიდან და ცდილობენ, რომ ჰეპატიტები არ გავრცელდეს, აივშიც არ გავრცელდეს. ანუ ძალიან, ასე ვთქვათ, პერსპექტივა, რომდანაც უყურებენ ამ პრობლემას, არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობა, უფრო ვიდრე არა მარტო, ჩვენთან მაგალითად მეტადონითაც არის და სუბუქსონითაც არის, ხო? ანუ ძირითადად მაინც მეტადონია, რომელიც ეგრეთ ლოკას ფლანქსირებს და ანუ აჩვევს ასე ვთქვათ და მაგრამ ეს იმ ადამიანებს ჭირდება, რომლებიც მართლა დაავადებულები არიან ამით. ხო, დასაკვირველია, ვინც ვერანებებს თავს მათ ჭირდებათ და ასე ვთქვათ სხვა ჩანაცვლებითი პრეპარატები არის, მაგალითად ჰეროინიც არის, როგორც ჩანაცვლებითი პრეპარატი ჰოლანდიაში გამოიყენება. ხო. ხო. გავაჯოთ მე ერთ ფაქტზე. ჩემ კითხვაში შეგვიძლია ერთში მაგალითად მიგაბოთ. მე კარგი ლექსი ხო იყო კონკრეტული გაფარებული, მაგრამ ჩემი შეკითხვა სხვა კუთხით არის. ნუ კარგი ნარკოპოლიტიკა ყველა ვიცდოთ ნაკრები მომხარებელი იქნება და ამის მიუხედავად ვინც ჩვენც, მაგრამ არის მეორე თავად პრობლემა, რასაც ხო, მადლობა. რთულია ახლა შეიცვალოს რაღაცები, იგივე შეიძლება საკონსულტაციო, ან კადრები შეიცვალოს, ან პოლიტიკის დონეზე რთული გასაღწევა ჩემი აზრით. ხო, ნუ მე მყავდა მუსიკის მეცხრე მუსიკალური სკოლის დირექტორი ბატონი ხარაბაძე, რომელიც ასეთ შეკითხებზე გვეუბნებოდა, რომ ადვილი მხოლოდ პურის ჭამაა და ხო, რასაკვირველია, რთულია, მაგრამ უნდა შეიცვალოს, რეფორმა უნდა მოხდეს, ამ საკითხის მიდგომა უნდა შეიცვალოს. მეორე, რის თქმას მინდა, ძალიან ბევრი მოხმარების ფორმები არსებობს, მეგობრებო. აი ხო ვამბობთ, რომ წამალდამოკიდებულება როგორც დაავადება, ხო, ნარკომანიას რასაც უძახიან, ხო, ყოფითად. არსებობს ეგრეთ წოდებული ექსპერიმენტული მოხმარება. როდესაც ამ ექსპერიმენტულ ეტაპს ბევრი ჩვენგანი გადის ჩვენ ცხოვრებაში. მაგალითად ობამამ თუ გახსოვთ, ერთხელაც აღიარა თავის საჯარო გამოსვლაში, რომ მე ვექსპერიმენტირებდი ნარკოტიკებით, მაგრამ მე სხვა ცხოვრების ტრაექტორია ავირჩიე. ეხლა პრევენციული პროგრამები, აი კიდე ერთი მითი არსებობს, რომ საერთოდ არასოდეს არ უნდა გასინჯოს ადამიანმა, მაგრამ არ ხდება ასე. აი სიგარეტის მაგალითზე მაინც ხო ვიცით, რომ სინჯავთ ხოლმე და ვანებებთ თავს, ხო, იმიტომ რომ სისულელეა, რომ მაგას ჯანმრთელობა დააკარგვინო. ხო, ანუ
Anu, arari auciebeli, mara xteba kholme. Anu, prevencija isakhavs miznat, ro upro gvian daiqon es eksperimentuli gasinjva, eksperimentireba, vtkvat ara 11 tslis asakshi, aramed 14 tslis asakshi, da upro adre daamtavron. Anu, prevencijas realurat sheulia, ro shechmokhnos, sheamtsiros epizodi mokhmarebis. Upro gvian daaqebinos, otsa upro chamoqalibebulia, upro adre daanebebinos tavi. Anu, arseobs eksperimentuli mokhmareba, arseobs egre tsodebuli სოციალური მოხმარება, როცა წამხედურობით, წამზერით მოიხმარ, არსებობს ავად მოხმარება, როცა უკვე პრობლემები გიჩნდება და ასე ვთქვათ და ასე შემდეგ, ხო? აი ალკოჰოლის შემთხვევაში ახლა ბევრი ვილაპარაკი, არსებობს პასუხისგებლობით მოხმარება მხოლოდ ალკოჰოლის შემთხვევაში, იმიტომ რომ თუ არ დაჯექი საჭესთან არ წახვედი სამსახურში ვინმე, არ დააზიანე, არ იჩხუბე და ასე შემდეგ, კი ბატონო ძალიან ასე ვთქვათ ისე, რომ არ დაეზიანო ჯანმრთელობა, ხო? Ну, უნდა ვიმუშაოთ და აი ეს მართლა ის ასპარეზია, სადაც უნდა ვიბრძოლოთ, რომ მოხდეს, იმიტომ რომ უნდა გქონდეს პრაგმატული ნარკოპოლიტიკა, ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული, დაბალანსებული მოწოდებასთან ბრძოლასა და მოთხოვნის შემცირებას შორის. ანუ ეს აუცილებელი, აი ხა კვირას არის ხოთ შორის 5 საათზე თეთრი ხმაურის მოძრაობის და ხო, და ხო. ამ უნდა ამორჩეველმა უნდა ხო ნახეთ როგორ არის მიბმული საარჩევნო ციკლზე. ამიტომ თუ საზოგადოებამ რეალურად მოითხოვა ეს ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული ცვლილება, ის შედგება, ასე მწამს მე. თუ დღეს არ ახვალ. დიახ. იმიტომ რომ ძალიან სასაცილო სიტუაცია რომ რობის გამო თუ ნაკლები ეჭება ადამიანს, ვიდრე აი ხო, ფაქტიურად, ხო, ფაქტიურად მანიპულაციური პრაქტიკა ინერციით გრძელდება საბჭოთა პერიოდიდან და რაღაცნაირად რაღაცა მომენტში უნდა დავამთავროთ. ვთქვათ, რომ მეფეში შველია. ხო. Aha. Ხო. მადლობა ამ შეკითხვისთვის. ამ შეკითხვას შეათმისვამენ ხოლმე და პასუხი ჩემი არის არა და რატო. თუ არ იქნება დაბალანსა, აი თქვენ შანსი მომეცეთ ხა რაც მნიშვნელოვანი თქვა. თუ არ იქნება დაბალანსებული ნარკოპოლიტიკა, პრობლემას ვერ მოულით, ვერ მართავთ. ეხა ბალანსი რაშია? აუცილებლად უნდა იყოს მოწოდებასთან ბრძოლა, რომ ახალი მოთხოვნა არ წარმოშვას. აუცილებლად უნდა იყოს მოთხოვნასთან შემცირებაზე მუშაობა და როგორ პრევენცია სკოლებში, ეს განათლების სისტემის პრეროგატივაა და არა შსსსი. პრევენცია სკოლის კურიკულუმში უნდა შედიოდეს და სადღაც 10 წლის მერე იძლევა შედეგს. უნდა იყოს კურნალობა, რეაბილიტაცია, რომელიც კურნალობს ადამიანს, რეაბილიტაციას ადამიანი გადის და სხვა ფორმატი არსებობს, ეხა ამის დრო არ არის ახსნა და 4-5 წლის მერე იძლევა რეზულტატს. და არსებობს ეგრეთ წოდებული ზიანის შემცირების ღონისძიებები, მაგასაც თავისი მუშაობის ფორმატი აქვს, აი როგორც ჩანაცვლებითი პროგრამები და ასე შემდეგ და იძლევა მყისეულ რეზულტატს შიცის გავრცელების შეჩერებით, აივის ინფიცირების შეჩერებით და ჰეპატიტის მოვლის ეპიდემიის გაჩერების თვალსაზრისით. თუ ყველაფერი კომპლექსში არ განხორციელდა, პრობლემას არ მოევლება. მხოლოდ აი ესეთი პაკეტი ერთობლივად კომპლექსური იმუშავებს და ეს ველოსიპედის გამოგონება აღჭირდება. ეს არის ის კი არა სტრატეგიაშიც გვიწერია, უბრალოდ უნდა დაბიუჯეტებული იქნას და განხორციელებული იქნას. არანაირად, როგორ ვიქნები, როცა ლეგალური ნარკოტიკების მიერ მოტანილი ზიანი საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის ბევრად უფრო მაღალია ვიდრე არალეგალურის მიერ. მაგრამ დეკრიმინალიზაციის მომხრე ვარ, აი ორივე ხელით და ეს სასწრაფო ამოცანა არის. Да, да, вот и 50 градусов, да, по нормальности. Ну, в
სედოზირების გამო. ხო, რეალური მონოცენტრი. ეს ორი ციფრი მართალია განსხვავდება ძლიერ ერთი მეორისგან, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ უნდა გავითვალისწინოთ რამდენი ადამიანი სვამს და დადის ავტომობილით და რამდენი მოიხმარს ნარკოტიკებს. როგორია სტატისტიკა ნარკომანიის მოხმარებისა, ნარკომანების რაოდენობისა საქართველოში? წამალდამოკიდებული ადამიანები ის გეტყვით ხო? შეგვეძლება ჩვენ ვთქვათ რომელი პროცენტი უფრო მაღალი. ეხლა საბოლოო გამოკვლევითა და საექსპერტო კონსენსუსის მეთოდით 52000. ეს არის 2016 წლის მონაცემი. 52000 რა, ანუ მაღალი რისკის მომხმარებელი არო ნარკო წამალდამოკიდებულების სინდრომის მქონე ისინი, ვინც ინექციით მოიხმარენ ნარკოტიკს. ხო, მარიხუანის მოხმარებლებზე არ ლაპარაკობ. 1.1% გამოგვივიდა დაღუპულებისა. შესაძლოა უფრო მაღალი არის მაჩვენებელი, ვიდრე ზიანის შემცირების ქსელს აქ მონაცემი. კეთილი, სანამ გამოვითვლით, შემდეგ შეკითხვებზე ხო არ გადავიდეთ? ხო, მაგრამ ყველა არ არის იქ თრობის ქვეშ, ხო, არ ვიცით ჩვენ. ხო. ხო. ხო, ყველა არ არის, ხო. თუ ავიღებ დახმარებას, მაშინ ორჯერ უნდა. ხო. 1-13 უნდა ავიღოთ. არა, არა. ესე იგი, ამაზე ძალიან ბევრი კამათი ქონდა. ფაქტიურად სხვადასხვა ბაზებით ცდილობენ და აი ეს თქვა, როცა 300000-ზე ლაპარაკობენ, ცხოვრებაში ერთხელ მაინც მოხმარებას გულისხმობენ. ხვდებით? და რაც შეეხება იმ 52000-ს, რაც თქვი, ეს არის სამეცნიერო, ასე თქვა, კვლევით გამოანგარიშებული წამალდამოკიდებულთა რაოდენობა, ხო? კეთილი, ჩატარებული არის, ხო, ჩატარებული არის აგრეთვე ზოგადი მოსახლეობის გამოკითხვა, სადაც ყველა პროცენტი არის და მე ძალიან ცუდი ვარ, მეხსიერება არა, მაგრამ თუ გაინტერესებთ, მე გამოვგზავნი ორგანიზატორებს შეხვედრის და თქვენ გეკნებათ, ასე ვთქვათ, სამეცნიერო გამართლებული მონაცემები, რომელ ნარკოტიკს რამდენი პროცენტი მოიხმარს ჩვენს პოპულაციაში, ზოგად მოსახლეობაში. ალბათ რაც შეზღუდული რაოდენობით. ხო, შეზღუდული მხოლოდ ერთი ადამიანისთვის, ესე იგი საჭირო რაოდენობით. ხო. ერთი მის გახარება მე მეორეა. ხო. ხო, ესე არ მეორე, ჩემ მეგობრები. ხო. ხო, მაგრამ ერთი ადამიანი შეუკანე, ერთი ადამიანი შეუკე ერთი თავის გავზე აღმედი არ აქვს. და ეს კონდე, ანუ ვიცი რა ლეგალიზება არის. ხო, ანუ ნაწილობრივ ლეგალიზაცია, ანუ ლეგალიზება ძალიან მარტივი განმარტება. ის რაც ეკვიდებოდა სამხალხო ბრუნვას. ხო, ანუ შეიძლება თაიდოს თარიღება იყოს სამხალხო ბრუნვისაგან, არის ლეგალიზაცია. ხო, მინდა კომენტარი გავაკეთო. ფაქტიურად პირადი მოხმარებისათვის, აი დეკრიმინალიზაციის კონცეფციაში, ნარკოტიკების კონტექსტში, დებენ ხოლმე პირადი მოხმარებისათვის არ დასჯადობას. ხო. გაჩნია ზოგ ქვეყნებში ადმინისტრაციული პასუხისგებლობა შენარჩუნებულია, ზოგ ქვეყნებში მოხსნილია და მაშინ ხო, ნუ ხო ლეგალიზებულია. ხო. ანუ
კეთილი. Ара, ара, საქართველოში აი რითი არის უნიკალური საქართველოს სიტუაცია, უნიკალური ცუდი გაგებით, რომ იჭერენ შარდის ანალიზში გამოვლენილი დადებითი პასუხის მიხედვით, ეს არის ძალიან სირცხვილი. ანუ ასეთი არ ხდება მართლა არსად, მაგრამ ისე მოხმარება დეკრიმინალიზებული არ არის ბევრ ქვეყნებში. იქ თქვა საკუთარი მოხმარების ულუფა თუ გინახეს, მაშინ ხო, მაშინ კრიმინალი. კი ბატონო. მოკლედ ძალიან დაინტერესებული და საქმის კურსში მყოფი აუდიტორია ყავს დღეს. Ну. ძალიან დიდი მადლობა ხალხო თქვენ სტაში. მადლობა ცეცხალი დისკუსიისთვის.